ვაგრძელებ ჩაარებითახონ, ხო? ჩამოვთვალეთ 10 უპირატესობა, ხო? ვისაც აქვს ბიტახონი მინდობა გამჩენზე, შედარებით იმასთან, ვინც არის მინდობილი თავის პროფესიაზე, ხო? ორივე საუბარია, ორივე გამჩენის მოშიშ ადამიანზე. უბრალოდ განსხვავება რა არის? ერთზე არის ერთ მომენტში, ვინც არის მინდობილი თავის პროფესიაზე, უფრო მეტი მინდობა პროფესიაში ვიდრე გამჩენზე, მეორე ადამიანი, ვინც მარტო გამჩენზე მინდობილი. ვეო ტოილეტ შეაბიტახონ ბაშემ, მევი ლაოდათ ჰაშემ. და კიდე ერთი უპირატესობა რაც მოაქვსო, უპირატესობა არის ტოილეტ არის სარგებელი რაც მოაქვს ბიტახონს რწმენას, ხო? მინდობას გამჩენში, გამჩენზე იმას რა ქვია, გამჩენის სამსახურში. ხო? შეაბოტეხ ბაშემ იმ ჰუბა ალჰონ, თუ დავუშვათ ადამიანი ვინც არის ბოტეხ ბაშემ. გამჩენზე არის ძალიან დიდი რწმენა აქვს, ემუნაც აქვს და ბიტახონიც, ხო? ანუ აქვს რწმენაც და მინდობას გამჩენზე და აქვს დიდარი ადამიანია. ჰუ მისდარეს ლემალე ბირხუშო, ვეხეფეცლე უბეროხ ნედივა. ეთ ხოვათავ კლაპეი აილოკიმ, ვეთ ხოვათავ კლაპეი ბნეი ადამ. ის დიდი შემართებით ასრულებსო, ანუ აძლევსო თავის გასაცემი რაც არის, როგორც გამჩენის მიმართო, ასევე ხალხის მიმართ. თუ აქვს ვიზღაცის ვალი, აბრუნებს ეგრევე და ვალი თუ არა აქვს, როცა აქვს ბევრი ფული, ხვდება იმას, რომ ვისაც დასახმარებელია, ეხმარება, ხო? ანუ რა გამოდის, რომ არა აქვს ის მომენტი, რომ ეხა მე რომ მივცე მე ცოტა დამჭება, ხო? რატო? ის ვისაც იმას წამს გამჩენის იცის, რომ რაც შენ დაგინიშნეს როშეშანაში, რომ უნდა მიიღო, იმას უეჭველი მიიღე. ანუ არა აქვს შიში, რომ ეხა მივცემ და მე აღარ მექნება და იმას ეკნება, ხო? ვეიმენენო ბალმამონ და ის ვინც არა და თუ არის ადამიანს აქ დიდი რწმენა გამჩენში, მაგრამ ფული არა აქვს. ირე კი ხესარონ მამამონ ტოვა მიტოვო და მაკომ ალავ. ნახავსო რომ კარგია რომ ფული არა აქვს. რატო? მიფნეი შენისტალკუმი ალავ ხობოთ შეუხაიავ ბაჰემ ლელოჰიმ ველიბნეი ადამ ბაავურო. და ნახავსო რომ ვალდებულება რაც ანუ როზახის ის ვალდებულება რომელიც აქ ადამიანს როცა აქვს ბევრი ფული ის ვალდებულება არა აქვს. ანუ რა გამოცდა, რაზეა საუბარი. როცა ადამიანს აქვს ბევრი ფული, უნდა იცოდეს ერთი რაღაცა, ხო? გამჩენო ყველას მისცეს და გაუძლოს მაგნისაირი. უნდა ვიცოდეთ, რომ სიმდიდრის ნისაიანი უფრო დიდია ვიდრე გაჭირებულების ნისაიანი. გაჭირებული ადამიანის ნისაიანი რა არის? რომ ასე რომ ვთქვათ, ბეგადოლ, ხო? არ მოიპაროს და არ შურდეს, ხო? სხვისი. და დიდი ფული ვისაც აქვს რა ნისაიანია, ყველგან სადაც ნახავს რომ არის ფული ნისაცემი უნდა მისცეს. როგორც გამიგია ძალიან რთული გასაკეთებელია, ხო? რთული გასაკეთებელია, რატო ადამიანი ფიქრობს, მე თუ წვალობ, ამანაც იწვალოს, ხო? ვიშოვე, გაინძრას, ესაც იშოვის, მაგრამ იმას ვერ ხვდება, რომ გამჩენა შენ დაგნიშნა რისთვის, როგორც ბანკირი ბანკში. არის მენაელი, ხო, არის დირექტორი და არის ბანკირი, ვინც უნდა გასცეს, რაც გასაცემია. თუ იძლევა იმაზე მეც ბანკირი რაც გასაცემი იყო, გააგდებენ იქვე. თუ საერთოდ არაფერი არ გასცა, გააკოტრებს იმას, ხო? რატო? უნდა მისცე, რომ რაღაცა მოვიდეს უკან, ხო? ადამიანი არის როგორ, რომ ასეც აძლევენ პიკადონ, არის შენთან არის მონდობილი ფული, გამჩენაში ამოგირჩია ასე რომ ვთქვათ, სანდო პირად, რომელსაც მოგანდო თავისი ფული, რომ გაანაწილო რაც გასანაცვლო. არა თუ ეს ფული შენია. შენ გაგწილი ამ ფულში. და თუ სწორედ გამოიყენებ, შენ უფრო მეტი შეხვდება, ვიდრე შეხვდება იმ შემთხვევაში, თუ არასწორად გამოიყენებ, ხო? უmiut ტირდათ ლიბო ბეშმირატო ვიანაგატო. ხო? და პლუს გარდა იმისა, რომ პასუხისგებლობა მოეხსნება დიდარი ადამიანისა, რომ დაარიგოს რაც დასარიგებელია, მოეხსნება ის ტანჯვაც, რომ შეინახოს და როგორ განკარგოს ეს თანხები სწორი, ხო? არის ხალხი, მილიარდერები არიან და საჭმლის გემოს ვერ იზრდება პირში, რა, სულ გადაფრენაზე არა. ბავშვები ისე ეძება, სახელები ავიწყდება თავისშვილების, ხო? ცხოვრობენ ოფისებში, დღე-დღე თვითმფრინავში არიან. ისთვის თვითონ არ იციან. ხანდახან ეს შედის უკვე რაში, მუღამში არიან, ხო? მაგის გარშე ვერ ცხოვრობენ. მაგას რომ დავუშვათ, ერთი კვირა მის დასვენება შეიძლება მოკვდეს ეგ ადამიანი. ხო, რატო? მთელი ცხოვრება პურს საჭმელს ოჭამს, ორი ტელეფონი უჭერს და მესამე იქ იმაზე აქვს, მოლოდინზეა გადაყვანილი, ხო? ასე ლაპარაკობენ, ხო? კემოშენეემარ ალეხად მინან ხასიდიმ შეაიაომე, როგორც ნათქვამია, როგორც მოყვანილია ბრძენებში, ერთი ხასიდი იყო, ხასიდი რაზე საუბარი, არა პეისები, არა ადამიანი, რომელიც მაღალ დონეზე იყო სულიერი, ამაკომ იაცილენი მიფიზურ ჰანეფეში.
იძახდა რომ გამჩემა შემინახოს ფიზურ ნეფეშზე, გაფანტული სულისგან, ხო? სიტყვი ერთ არის. ეხლა ეკითხებიან, ამრულო, მაჰუ ფიზურა ნეფეშ, ეხლა ეკითხებიან, რა არის ფიზურა ნეფეში? რა არის სულის გაფანტული? ამარ შეიელი მამონ ბეროშ კოლ ნაჰარუ, ბეროშ კოლ კირია. რომ ქონესო ფულიო თითქოს და ყველა მდინარის და ყველა სოფლის თავშიო, ხო? ვეჰუ მაში ამრუ ზიხრონი ბრახა და ეს რაც ბრძანეს ბრძანება, მარბენე ხასი, მარბე დააგა, ვისაც აქვს ბევრი ქონება, აქვს ბევრი ვალდებულება, ხო? ბევრი დააგა, ბევრი ძალი, რატო? დასაძინებლად რომ მიდის ფიქრობს ის, რა ქვია, არ მოიპარონ დილით რომ იღვიძებს, რაღაც სად გაანაწილოს. ცოტა ხნის წინ იყო ეს ადამიანი რომ მოკვდა რა ბიტკოინების კოდი რო დაავიწყდა, ხო? იცით ხო? ესე გავიგე, იყო კაცი. 450. ხო, ვიღაცა რა ბიტკოინების კოდი მარტო თვითონ იცოდა, ეს წელს არ ამდელდა, ხო? უკვე ხედავს ადამიანის ადამიანი რომ არავის არ ეუბნებოდა. დილით გაიგო და აღარ ახსოვს კოდი. მე მგონი მილიონებზე იყო საუბარი, არის. რომ მოკლედ ხო, როგორც ჩვენ გამოვიყენეთ ეს ბიტკოინები, ისე იმან გამოიყენეთ. ესე გამოიყენოს ყველა ისრაელისტერმა, ხო? როგორ დავიწყდა? აი, დავიწყდა, არ დაგვიწყებია. კი, მაგრამ ეგეთ რაღაცა შანსი არ აქვს. ხო, შენ გონია რომ არა, ეგ ისეთი კოდია რომ ის არის რა. ძნელი დასამახსოვრებელი. ხო, ციფრები და ასოები და ისინია ხო, ნიშნავდა გამჩერმა ჩაუდო თავში რომ და დავიწყებოდა. ეს არის ყველგან. სადაც ადამიანს დავიწყდა არ არის, დაკარგა. მაგას არავინ არ იმახსოვრებს. просто სადღაც ეწერა და დაკარგა. დამიჯერა, სადაც მილიონები გიდოს იმ კოდში ნარსე დაწერა. აი, დადიხარ და იმეორებ ამ კოდს. რა? შანსი არ აქვს რომ დაიმახსოვრებ. გამჩერმა მოგცეს და თუ არ დაინახა. მე დასწრეს რაცო. ჰა? დასწრეს. ვეიზევაში ბძენება რა თქოს, ვინ არის მდიდარი, ეზევაში ასამეახ ბეხელკო. ვინ არის მდიდარი, რაც აქ იმით აქ მოყოფილი, ხო? რომ ადამიანს რაც არ უნდა ბევრი კონდეს, ყოველთვის თვალი გაურბის საათ, სხვისკენ, ხო? ვეაბოტეხ ბაშემ იასიქტო ელეთ ამამონ რეცონო ლომარ ხო და ის ვინც არის გამჩენზე მინდობილი იასიქტო ელეთ ამამონ ის ფულს სწორე იყენებს რეცონო ლომარ პარნასატო ხო ანუ რაც აქ ყველაფერს სწორედ იყენებს ხო პარნასაზე საუბარი ეთიმანა მიმენუ ტირდად ამახშავა შელბალა მამონ ვეათმადათ დააგათო ხო და მას მოცილებული აქვს მისგან რა ის რაც აქ მდიდარ ადამიანს რომ სულ მოусვენარია ხო ანუ სუდარდი აქვს როგორც თქვით, ან მოპარონ, ასაც აიღოს, შრომაშულს რამდენი დაუტოვოს, ვიღაცა რომ მოდის დავუშვათ ხანდახან უნდა აკვირდეთ. არის ადამიანი მდიდარი და ვიღაცას უნდა რომ ემოგროს, სულ არ აინტერესებს იმის ფული. რას ფიქრობს, ესეც მოვიდა რომ იმას გავამიხენოს, ხო? შემომიძრო, ახლა უნდა რომ გავამიხენო, ვაფშე არ ფიქრობს იმის ფულზე, ხო? სულ ეჭვებში არიან, სულ ეჭვებში. ხანდახან დაჟე გონია თუ ცოლშვილიც იყენებენ უკვე, ხო? არის ეს გიждდება ხალხი, ხო? ქემოში ამარხიხა ხამ როგორც ბრძანა სლომო ამელეხმა მეტუკა შენათ ჰაოვედ იმ ადიმარბე ოხალ ვეასავა ხო ტკბილია ძილი მუშა ადამიანისო ხო ანუ გამჩენის მსახურზე საუბარი რადგანაც რასაც შეჭამს ყველაფერს დანაყრდება ლე აშირ ეინენა მანიახლო რიშონ და მდიდარსო მისი სიმდიდრე ძილის საშუალებას არ აძლევს ხო ერთი პატარაც უმეჰენ კია ბოტეხ ბაშემ ლო იმანე უ როა მამონ მი ბოტეხ ბაშემ ეხა ძალიან სერიოზული რამ რომ ადამიანსო გამჩენის რწმენა აქ რამდენი ფულიც არ უნდა მიიღოს რა არ მოშორდება გამჩენის სამსახურს ხო სიმართლე ვთქვათ ეს ჯობდა რომ ძალიან გაგიკეთებინა მაგრამ შეიძლება დაუბრუნდეთ იქ და კიდე ერთხელ გავ რომ არ იყოს სიჩქარე ანუ რა ადამიანი სად ისინჯება ბრძენის სიტყვებით სადაც მოზდის ბევრი ფული. ხედავთ, არის ადამიანი, ჯერ არაფერი არ უშოვია, უკვე ასე დადის. არიან მილიარდერები, მე ვიცი ადამიანებსაც ძალიან დიდარი ადამიანია, იერუსალიმში ცხოვრობს, ძალიან ბევრ ხესებს აკეთებს, ქუჩაში დაინახო, ვფიქრობ ავტობუსის შოფერიც არ იქნება, ხო? უბრალოდ ჩაცმული ხალხთან უბრალოდ ურთიერთობა, ძალიან დიდ საქმეებს აკეთებს. მართლა, მე ვიცი რომ ძალიან დიდ საქმე. მე ვიცი რომ იყო არის ბიჭი, ავრეხი, იყიდა სახლი, აიღო მაშკანტა და რაღაც თანხა დარჩა ღია. ვერ ფარავდა. ერთ-ერთმა ბრძენმა უთხრა, მიდი ამასთან ჩემი სახელითო, მივიდა დაახლოებით 300,000 შეკელი აჩუქა. ვაფშე არ იცნობ. ადგილ და მისცა წადი ახურე შემეზე. 6 შვილი ყავს ამას. არ არის ადვილი, ხო? მიფნე შეინემო სომეხ ალამამო რატო არ დაინგრევა ადამიანი, ვისაც აქვს ბიტახონი გამჩენში, ვისაც აქვს რწმენა გამჩენში,
ხო და მინდობა, როცა მოვა დიდი სიმდიდრე, რადგან ვიშია დარწმუნებული. არა ფულში, ჩემოდანში, არა მუთაკაში, რომელიც თავის ქვეშ უდევს, არამედ რა გამჩენში, ხო? והוא בעיניו כפיקדון, צווה להשתמש בו על פנים מיוחדים ובעניינים מיוחדים לזמן קצוב. და ეს მისვალებში როგორ არის ეს ფული კი არ მოვიდა რომ მე ჩემი სურვილები დავიკმაყოფილო. ვილა ვიყიდო ზღვის პირზე, იახტა, ვერტალიოტი, თვითმფრინავი ჩემი ხელმოწერი და მაისურები დაუბეჭდო ჩემი სახელი. ვის ჭირდება, ხო? მოკვდები აღარავის აღარ ახსოვ ხარ, ხო? ანუ რაზეა საუბარი? ეს ადამიანი ვისაც აქ რწმენა გამჩენში, ყველაფერს რას უყურებს, რატო გამომიგზავნა მე ეს გამჩენა. როგორც ცუდი გამჩენა შორს იყოს ჩვენგან, ასევე კარგი რომ ჩვენთან იყოს. მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ დიდი ცადიკები ლოცულობდნენ, რომ არ იყვნენ დიდრები. რატო? რომ მაგის ნისაიონი, ხო, გამოცდა არ კონდეთ დიდარი ადამიანის. გაგუქვავება, ხო? არის ხალხი ფულს შეულობენ და თავის შვილებს მონებად აქცევენ. რატო? მე თუ ვიშრომე, ამან იცოდეს შრომის პასი რა არის. აი ხო ადამიანი, ვისაც საქმე მიდიოდა ძალიან მაგრა. შვილები ყავდა მორწმუნე კაცი. შვილები ყავდა ბახურე იეშივა. უფროსმა ბიჭმა თუ ერთ-ერთმა ბიჭმა ცოლი რომ მოიყვანა, უთხრა, მე თუ მუშაობ და ფულს შეულობდი, დაკეთე ხა წიგნი და წადი და იმუშავე. დასვა თავის ერთ-ერთ ბიზნესში და აწყებინა მუშაობა. წავიდა დაინგრა ყველაფერი, არაფერი აღარ დარჩა. რატო? ნელ-ნელა. სიმანი მისცეს იქიდან, სიმანი მისცეს აქედან, ხო? ანიშნეს, გაჩერდი. ხა გიჭირს შენ იმას მისცე ხელფასი, ხო 80 და 100 და 150 კაცს ყავს ხალხ სამსახურში. მიეცი იждეს თორე ისწავლოს. რატო? შეიძლება შენ რაც კი გაქვს შემოსავალი, იმის ზეხუთით გაქვს რომ ეზის და თორას სწავლოს. ადგა და ეშვილი მოწყვიტა თორიდან, თვითონაც დაკარგა ყველაფერი. მე დადგა, აი, ამდენ სიკეთეს ვაკეთებდი, ხენახეთ რა სიტყვის აქვს. ხო? ანუ რა როგორ უყურებს ადამიანი ეს მორწმუნე ადამიანი, ჭეშმარიტად წამს რომ ყველაფერი გამჩენისგანა, რომ გამჩენმა რატომ მომცა, რაც გამომიგზავნა. ანუ ხედავს რომ ეს არის მასთან როგორც პიკადონი არის როგორც ანაბარი მის ხელში. ალბანი და მისცა ეს რომ გამოიყენოს გარკვეულ მომენტებში და გარკვეული დროის განმავლობაში. ანუ რა, უყურებს ამას, გამჩენმა მომცა საშუალება, არა თუ მოვასწრო ჩემი იმების სკიურების გავსება, არამედ ფული სანამ აქ მოდი სიკეთეს გავაკეთებ. გავიწვით ცედაკების გაცემა, წიგნების ყიდვა, იეშივების გაკეთება, იმების რა ქვია, ქოლელების გაკეთება, ხო? რატო დააგროვოს ზეხუთი. ואם יתמיד קיום אצלו, לא יבעט בעבורו, ולא יזכיר טובתו למי שצועה, לתת לו ממנו. תצאמים? ואם הממון מתקיים בידו זמן רב, דתו דתחס דרצ'ה באספול מסחלשיו, אין הוא בועט בגלל זה בשם ובתורתו. דתו המפולס דאושו דאוטובס, גם צ'ן דידיכן, תל צחורה בדאטובס המדמיאס דידרס, ხო? არ მიატოვებს გამჩენის სამსახურს და არც მის თორას, ხო? და იმას ვისაც კი დაეხმარება, არ დაუწყებს. გახსოვს მე შენ რა სიკეთე გაკეთე. ერთი მადლობა არ გითხვი. რატო? ადამიანი ვინც ამას აკეთებს, რას ხედავს რომ მე გავაკეთე. კი არ ხედავს რომ გამჩენმა გამოუგზავნა და მე დავმადლიანდი და მადლობა გამჩენო ჩემი ხელით მივიდა იქამდე და მე გავაკეთე ეს და არა ვიღაც სხვა დაამადლიანე. ანუ ხედავს ეს მე გავაკეთე, ხო? ולא יבקש עליו גמול הודאה ושבח. და არ მოითხოვს, არ ეკნება პრეტენზია, რომ ხალხმა გაუკეთონ შესაბამის დაუბრუნონ მას შესაბამის ამაგიერო და არ მოითხოვს თავის გაკეთებული სიკეთეებისთვის არ მოითხოვს კებადიდებას, რომ ეს დიდი ხესადის პატრონია, ხო? אבל הוא מודה לבוראו יתברך אשר שמו סיבה לטובתו. ლატოვოთ. ანუ არამედ რა აქ სიკეთის მადლიერების გზნობა გამჩენის წინაშე, რომ გამჩენმა ეს ადამიანი ამოირჩია ისთვის, რომ სიკეთე ეკეთებინა. გამჩენმა ყველა შეინახოს, როგორ ძახიან. სიკეთეზე ამადლიანებენ ადამიანს, ვინც უნდა ჩამაიმდო, რომ დაამადლიანოს, სიკეთე მოიტანოს და უბედურებაზე ამადლიანებენ ადამიანს, ვისაც იმსახურებს იბუდ. ანუ რა, מגלגלים זכות על ידי זכאי וחיוב על ידי חייב. ანუ რა, ვისაც ეკუთვნის ჩვენგან შორს, რომ შაზევით როავა, არაფერი რო არ დარჩეს, აქ შეიძლება ადამიანი მოაკლევინო, შემთხვევით არა შემთხვევით. ის უნდა მომკვდარიყო. ეგ ვარიანტი არა, რომ ამის გამო ვიღაცა მოკვდეს. ვიღაცა უნდა მომკვდარიყო. შეიძლება არაბი მოკლავს თუ
ხო. ვაიმას ვისაც დაავალებენ მაგის გაკეთებს, რატო? ჯიგარი ტიპი თუ არის და შამაიმში უყვართ ადამიანს არ მოაკვლევინები. რატო ბოლო-ბოლო დაღიადებს რო კაცს ხავს მოკლული. ეს უკვე ძალიან დიდი დაღია, ხო? ძალიან დიდი დაღია, ავარია, ჩვენ არ შევდივართ დავუშვით შამაიმის ხეშბონებში, მაგრამ რეალობა ეგეთია. მაშინ დავთარი რო დავწეროთ ჩვენი მადლების არ უნდა დავწეროთ, ჩვენ არ ვიცით რა გვაქვს გაკეთებული. ამიტომ უნდა ვიყუროთ რა გვაქვს გასაკეთებელი. ვეიმ ოვად მამონ, მიმენუ და ეხა თუ მოხდა დღე გაიღვიძა დილით ინფლაცია. რამდენი იყო დოლარი? 3 და რაღაცა. ეხა რამდენია? თითქმის 2 და რაღაცა, ხო? დოლარებში ქონდა ბიზნესი, ყველა всё пропало. ხო, დილით გაიღვიძა, დიდ თვალებით სოწყურებს, всё пропало. რატო? პირველი რას უყურებს, ხო? ბანკში რამდენია ანგარიშზე, ხო? ინფარქტი აქვს ეგრევე. არა, ვინც გამჩენზე მინდობილი რას იძახის? თუ ფული წაიღეს მისგან, ლოიდაგ, ველო, იევალ, ლეხისრონო. არის დადებს არაფერს, რატო? ახულ მოდელელო ჰავ ბეკახტო, ფიგდონო მეითო. რატო გამჩენს ეთქვის დიდი მადლობა, გამჩენ, რომ გამანთავისუფლე ამ დაღიდან, რომ გამანთავისუფლე ამ სამსახურიდან, რატო ეს ფული რო ედო, სუდარდი ქონდა. ამ რომ მოვიდა ეს გაჭირვებული, ეხლა იცის ერთი მხრივ ყველას არ შეუძლია 800 მის. უნდა მისცე ფული იმას, ვისაც მისაწემია. გაჭირვებს, ნარკომანს და სულ ადამიანს ხელი არ უნდა შეუწყო სუდის კეთებაში. უნდა მისცე ვისაც ნაგლად უჭირს, ხო? კაშერ ჰოდა ბენეტინატოლო. როგორ ეთქვის გამჩენს მადლობას? რო წაიღო გამჩვენ ფული, როგორც ეთქვის მადლობას, როგორც მოვიდა. გამჩვენ ყველას არიდო საწერია ბრახოჩი, ვალდებული ადამიანმა ცუდზე აკურთხოს ისე, როგორ გამჩენი, როგორც აკურთხებს კარგზე. კარგზე რა არის კურთხება? ბარუხ ტოვე ამეტი და როგორ იმაზე რა არის? ბარუხ დაენაემეთ, ხო? გამჩვენ ყველას აშოროს. ვეისმახ ბეხელკო და გაუხარდება, რაც მის თავზე ხდება, ვეინენუ მევაკეშ ჰეზეკ ზულათო და რა? თვითონ რო დაკარგა, გამჩენთან არ ლოცულობს. ჩემი ძმაკაციც შემნაირად იყოს. რატო? იძახი ამ ბრძენები, როცა ბევრი არის ცუდად, ადამიანისთვის ეს არის ცოტა დამაწყნარებელი. მარტო არ ყოფილა ესეთი, ხო? ხო. ველო იახმოთ ადამ ბემამონო და არასდროს არ მოუნდება სხვისი ფული. ქემოში ამარხა ხამ, როგორც თქვა ბრძენმა, ცადიკო ხელ ლესოვა ნავშო. რო ცადიკი ჩამს ინდენს, რო ლიჟბი მუცელი ქონდეს ყნარ. არა რომ გაძღეს, არა რომ გასივდეს, არა რომ ცხვირი აპრიხოს, არა რომ დრისთვის, რომ იყოს კონდეს საშუალება ემსახუროს გამჩეს, ხო? პატარა მაგალითისთვის რომ იყოს ნათელი, რომ ადამიანმა როგორ უნდა უყუროს ყველაფერს. შენ რომ რაღაცა გაქვს და სხვას რომ უფრო მეტი აქვს, შეიძლება სხვისთვის ეს უფრო დიდი გამოცდა იყოს. შენ არ ჩაგარდეს ამ გამოცდაში. მაგალითად, ხო? მორდეხაი აცადიკზე. თავიდან იყო სიაში მეხუთე. რომ გადაარჩინა ისრაელის ერი, ბოლოს როგორ ვიძახით და იყო მორდეხაი საყვარელი თითქმის ყველასთვისო, ხო? რაღაც ესეთი ფრაზა წერია, ზუსტად არ მახსოვს, ხო? რატო? თალმუდი იძახის თავიდან სიაში იყო მეხუთე, ისრაელის ერი რომ გადაარჩინა იყო მეშვიდე. როგორ ისრაელის ერი გადაარჩინა პირველი უნდა იყოს. პურიმს რასაც ზეიმობდა დღეს რო თალმუდი გვაქვს და ყველაფერი მაგის ზეხუთითაა. რატო იძახი ამ ბრძენები მაგისი თორა რომ ყოფილიყო საყვარელი შამაიმში თორიდან არ აყენებდნენ. ხო? ანუ რა, ვიღაცა აუყურებს, დავუშვათ, ზის წიგნს სწავლობს, უყურებს მეორეს ეს დიდ საქმეებს ატრიალებს, დავუშვათ ხესეც. დიდი გმახი აქვს, ის გახსნა, რა ქვია, აცალა გახსნა, შმაცალა გახსნა, ეს კიდე კითხულობს ამ წიგნს და არც არაფერი არ ესმის და არც არაფერი არ გამოდის. ეს კიდე ნახევ მთელი მსოფლიო დაასდებს. თურმე ის ვინც ზის და წიგნს სწავლობს, უფრო დიდი ტიპია, რატო? არ იმის თორა უყვარს ჩამაიმში. არ ეუნებიან დაკეტე წიგნი და იმასკენი დაკავდი უფრო მიცვით, მაგრამ უფრო მატერიალური საქმეებით, ხო? იგივენაირად ადამიანმა როგორ უნდა უყუროს, დავუშვათ წარმოვიდგინოთ, ერთი ადამიანი წევს პალატაში გაუკეთეს გლანდების ოპერაცია და მეორე ადამიანი მოიყვანეს მოტოციკლით დაიმტვრა. ხო? ნახმანალი წლან, ან დავუშვათ ამოაჭრეს რაღაცა, არ ვიცი. ისეთი რა. ამას აძლევენ მარტო გამაყუჩებლებს, რომ ყელი არ დგიოდეს. იმასთან მოაქვს წვეთოვანი, წითელი ტაბლეტკები, ყვითელი ტაბლეტკები, სამკუთხედი ტაბლეტკები, ხო? გულის ფორმის ტაბლეტკები. ადამიანი არ იტყვის, მე ერთს მაძლევენ და ამას 30 წუთი შეშურდება, რატო? ხედავ რომ ის უფრო ცუდათაა, ხო? შეიძლება ადამიანისთვის შენ რომ არ გაქვს ისეთი სიმდიდრე, რაც იმას აქვს, იგივენაირად იყოს ეს ყველაფერი. ადამიანი უნდა იყოს ბედნიერი, რაც შენ გაქვს. უნდა იცოდეს ყოველთვის, რაც შენ გაქვს, ეს არის ზუსტად რაც შენ გჭირდება. და ყოველთვის ის რაც შენ გინდა, ის არა რაც შენ გჭირდება. გამჩვენ და გქონდეს ეს რწმენა, გავიზარდოთ, მივეწებოთ და წავიდეთ წინ. ზეგი არ უნდა იკრიჟანო